Бразилиядан Тбилисис кучаби ყვითლად დაინამა. Უჩვეულო წვიმის შედეგები განსაკუთრებით შესამჩნევი ავტომობილებსა და მუქი შეფერილობის ტანსაცმელზე იყო. Ეგრეთ წოდებული ტალახიანი წვიმა 9 საათსა და 15 წუთზე დედაქალაქში ოდნავ მოგვიანებით კი სტეფანწმინდაში წამოვიდა. ეკოლოგიის სპეციალისტები იშვიათ ბუნებრივ მოვლენას ლიბიაში მიმდინარე საომარ მოქმედებებს უკავშირებენ. მწვანეთა პარტიის ლიდერი ამბობს, რომ საბრძოლო ოპერაციებმა უდაბნოს ქვიშას ხელი შეუწყო ჰაერის მასებში შერეულიყო. Покажи ჩინოეთ აფრიკაზე ჩინოეთ აფრიკაში მიმდინარე პროცესებთან, როგორც მეტეოროლოგიური, ისე სამხედრო მოქმედებებთან. Როდესაც იქ ნატო სამხედრო ოპერაციას ატარებს ლიბიის ტერიტორიაზე, სისტემატიური დაბომბების პირობებში, იქ ეხლა უდაბნოა ძირითადად მოიხსენებათ, რომ აი ეს ატაცება ხდება დაბომბების შედეგად, დიდი მასა იმისი რა, ქვიშისა და მტვერის, რომელიც მერე ადის ზედა საზღვარზე. Საბრძოლო მოქმედებებს არა, მაგრამ სამხრეთიდან, კერძოდ აფრიკიდან გადმოადგილებულ ჰაერის მასებზე საუბრობენ სინოპტიკოსები. Როგორც მეტეოროლოგიურ ცენტრში გვითხრეს, წვიმაში დიდი რაოდენობით შეწონილი ნაწილაკები აღმოჩნდა. Სინოპტიკოსები ეგრეთ წოდებული ტალახიანი წვიმის გამეორებას კიდევ ვარაუდობენ. Საქართველოს სამხრეთით წვიმას თურქეთშიც ელოდებოდნენ, თუმცა მოლოდინი არ გამართლდა. Საქართველოსკენ გუშინ ვრცელდებოდა სამხრეთ რაიონებიდან თბილი ჰაერის მასები, რომელშიც იმყოფებოდა დედამიწის ზედაპირიდან ჰაერში ატანილი ქვიშის დიდი რაოდენობა. Წარმოიშვა წვიმის ღრუბლები და დედამიწას ის სამხრეთ რაიონებიდან აკრეფილი ეს სილა დაუბრუნდა. Მოყვითალო შეფერილობის წვიმა საქართველოში ბოლოს 2009 წლის 5 მაისს მოვიდა. ეგრეთ წოდებულმა აფრიკულმა სილამ მოსახლეობაში პანიკა გამოიწვია. ზოგიც კი ამ ფაქტს აღელვების გარეშე შეხვდა, რადგან მსგავსი მოვლენა ადრეც უნახავთ. დილით რომ გამოვიდა ასე 10-ის ნახევარზე სახლიდან და უცად მანქანა გაშავდა, ასე ვთქვათ. Პირველი შემთხვევა არ იყო და აქედან გამომდინარე, საშიში რა თქმა უნდა, არაფერი. დღეს ნამდვილად მოდიოდა თბილისში ტალახიანი წვიმა, მაგრამ ნამდვილად არ შეშინებულ ვართ. Გამოითქვა ვარაუდი, რომ უჩვეულო წვიმა რადიაციული იყო, თუმცა წყლის ნიადაგისა და ჰაერის ლაბორატორიაში აცხადებენ, რომ საქართველოს იაპონიასთან სიშორის გამო ამის საფრთხე არ ემუქრება. ჩვენ ჩავატარეთ ანალიზი ამ წვიმის, ყველა კომპონენტი იქ კარგი იყო, გარდა შეწონილი ნაწილაკებისა, სავარაუდოდ ეს იყო, როგორც ჩვენ ჰიდრომეტეოროლოგებმა გვითხრეს, უდაბნოდან წამოსული ნალექები. Ჰიდრომეტეოროლოგები ტალახიან ნალექს სპეციალურ ლაბორატორიაში იკვლევენ. მხოლოდ ამის შემდეგ გაირკვევა, რამდენად საშიშია ის. კვლევის შედეგები რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი.